ჩვენ ვალში ვართ თქვენთან, მთელი სახელმწიფო და არ არსებობს საკითხი, რომელსაც თქვენთან ერთად ჩვენ ვერ მოვაგვარებთ. ადაპტირებულია. აი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ქვეყნის სამსახურისთვის. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო აგრძელებს ბინების გადაცემას ჩვენი სამხედრო მოსამსახურეებისთვის. ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ ხელი შეუწყოთ ჩვენ სამხედროებს იყვნენ სოციალურად უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ ისინი ასრულებენ ყველაზე დიდ საქმეს ჩვენი ქვეყნისთვის, იცავენ ჩვენ სამშობლოს, ჩვენ საერთაშორისო იმიჯს და საერთაშორისო ვალდებულებებს ასრულებენ. შეაღებულ ძალებში ნამდვილად არავინ და არაფერი არ გვავიწყდება, ჩვენ პატივს მივაგებთ ნამდვილად იმ ყველა მებრძოლს, რომელმაც თავისი ჯანმრთელობა, სიცოცხლე გაიღეს ქვეყნის საკეთილდღეოდ და მოხარული ვარ, რომ ის პრიორიტეტი, რომელიც განსაზღვრულია თავდაცვის სამინისტროს მიერ, რომელიც შეეხება დაღუპულების, დაჭრილების ოჯახებს, მათ მაქსიმალურად ვაკმაყოფილებთ ამ ბინებით. დღეს უახლესი და ამავდროულად ძალიან ბედნიერი დღეა ჩემთვის, რადგან თავდაცვის სამინისტრო გადამოცა საკუთრებაში ბინა, სადაც მეტი ბედნიერება შევმატე და მადლობელი ვარ იმისათვის, რომ ჩემი ღვაწლი ჩემი ქვეყნის მიმართ მიფასდება.